ზვაში შესაძურად მართალი არც ისეთი თბილი ამინდებია, თუმცა ანი გიუნტერს აი შენს მსგავსად არც ანი გიუნტერს აშინებს ეს ფაქტი. გუშინის თბილისის ზღვაზე იმყოფებოდა ჩვენმა კოლეგამ დილა აფროსნებთან ერთად დაიწყო და ზღვაში მათთან ერთადაც კი შეიჭრა. მიზეზი ის ჩემპიონატია, რომლისთვისაც სპორტსმენები წლიდან წლამდე ემზადებიან და ამასთან ერთად ენერგიას არიშურებენ, საკუთარი ძალები მაქსიმალურად კარგად წარმოაჩინონ. სწორედ ანისგან გავიგებთ, თუ რამდენად პოპულარული საელქნო სპორტი საქართველოში და ვინ დაიკავა საპრიზო ადგილები 2023 წლის თბილისის ზღია პირველობის ჩემპიონატზე და მოდით ვნახოთ. დილა მშვიდობისა საქართველოს თბილისის ზღვიდან მოგესალმებით, სადაც უკვე აიღო სტარტი თბილისის ზღია პირველობამ აფროსნობაში. რა რბოლა ელოდება მონაწილეობს და რა სანახაობა მაყურებელს, გავიგოთ ერთად ამისთვის ზღვაში უნდა შევიჭრათ. წამომყევით. მონაწილეების გაცნობის საზღვაო გზაზე ვიმყოფებით მე და აფროსნების ფედერაციის პრეზიდენტი ბატონი დევი ქიტუაშვილი. ის თან გვეტყვის, რამდენად მნიშვნელოვანია ეს დღე მონაწილეებისთვის და ამ სპორტის სახეობის განვითარებისთვის საქართველოში. როგორც ყველა შეჯიბრი, ეს შეჯიბრი დღევანდელი დღეც ძალიან მნიშვნელოვანია. განსაკუთრებით დღეს ბოლო დღე არის შეჯიბრის და ბოლო რამოდენიმე რბოლა ჩატარდება, რაც საერთო ქულების შეჯამებისთვის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანია. კიდევ დავამატებდი იმას, რომ დღეს თბილისელ სპორტსმენებთან ერთად ფოთის კლუბი მონაწილეობს, რაც უკანასკნელი დაახლოებით 8 წლის განმავლობაში არ მომხდარა. საზღაო სალამი ფოთის ეკიპაჟს. სასიხარულოა, რომ ესე იგი საქართველოს მასშტაბით ეს რეგიონი წარმოდგენილია. ფოთი ერთ-ერთი ლიდერი იყო ყოველთვის. ლიდერის გარდა ძალიან მნიშვნელოვანი ადგილი ეკავა ქართულ აფროსნობაში, იმიტომ რომ ფოთიდან დაიწყო, თუ არ ჩავთვლით ძალიან ძველ ისტორიას ბათუმში, ფოთიდან დაიწყო თანამედროვე აფროსნობის ისტორია. ცდილობ რომ დავადგინო შეჯიბრის სტრატეგია ყველა იბრძვის გამარჯვებისთვის, მაგრამ რა ფორმულით ეს მე ვერ ამოვხსენი. სულ რამოდენიმე მარკაა, რომელსაც სპორტსმენებმა უნდა შემოუარონ შეჯიბრის დროს. სტრატეგია ისახება ქართან და აფრის სწორ მდგომარეობაში დაყენებით. თავი ბრძოლა მიდის იმაზე, რომ ქარი დაუფარონ ერთმანეთს, სწორი გალსი და სწორი კურსი აირჩიონ ქართან მიმართებაში. ქართან და ერთმანეთთან ბრძოლაში ქალთა ეკიპაჟები ლიდერობს თუ მამაკაცების, რადგან შერეულ შეჯიბრს ვადევნებთ თვალყურს? ვიტყოდი რომ თანაბრად. გოგოები საკმაოდ ყოჩაღობენ აფროსნობაში და ყოველთვის ესე არის. მე ვერ ვიტყოდი რომ რომელიმე სქესი არის დომინანტი. ჩვენ სპორტში არც არასდროს ყოფილა. სასიხარულოა რომ გენდერული ბალანსი აქაც დაცულია. მოდით გავიცნოთ მონაწილეები. წინ მონაწილეების გაცნობისკენ. ასო თათარიშვილი მინდა გაგაცნოთ, ადამიანი რომელმაც ძალიან ბევრჯერ მოახერხა გამარჯვება აბსოლუტურად ყველა კატეგორიაში, მაგრამ მინდა ვკითხოთ დღევანდელი გამარჯვება რას მოგიტანს მომავალში? დღევანდელი გამარჯვება მომიტანს წარმატებას, ამ სპორტში წინსვლას. გონია რომ ტასოს მოუტანს თავდაჯერებულობას და კიდევ უფრო მეტ ოპტიმიზმს მისცემს. თამად ნავს თურმე, რა ქვია? ოპტიმისტი. აი ესეთი განწყობით ვემშვიდობებით ტასოს და რა თქმა უნდა წარმატებას ვუსურვებთ და ზურგის ქარს. აბა მიდი ტასო. ამასობაში შევიტყვეთ რომ საერთაშორისო ასპარეზზეც გვყავს გამარჯვებულები, ხო არ დამეხმარებოდი? აი რა გააჩეროთ. ა პაპა. გადასარევია ნიკოლოზ ყაზარაშვილთან პირდაპირ კითხვით. გადავდივარ, როგორ მოიპოვე ეს გამარჯვება სევანის ტბაზე? ძალიან რთული იყო. სევანში პირველად ვიყავი ჩასული და გამიჭირდა, მაგრამ სევანზე ჯუნიორებში, ანუ პატარა, ანუ 12 წლის ქვევით ბავშვებში ავიღე პირველი. ამდენ წლის ხო? 11. და აი უკვე ასეთი შემართებით არის ადამიანი. დევი, ჩვენ ვიხილეთ სხვადასხვა ასაკობრივი კატეგორიის მონაწილეები, მათ შორის ყველაზე პატარა ჩემთვის იყო 11 წლის. არსებობენ თუ არა ამაზე დაბალი ასაკობრივი კატეგორიის მონაწილეები და ყველაზე უფროსი ვინ ყავს დღეს? ყველაზე უმცროსი ამ შეჯიბრში არის 8 წლის მონაწილე. შეჯიბრში კონკრეტულად ამასობაში რა ხდება? ყოჩა ტასო წარმატებები ძალიან ბუნებრივია ეს ყველაფერი. ჩემპიონებს ყველაფერი ეპატიებათ.
ესე იგი 8 წლის თუ იყო ჩვენი მონაწილე, რამდენი წლის იყო როცა დაიწყო? 8 წელი არის ყველაზე კარგი დასაწყებად, მაგრამ ხში ხდება, როდესაც ცოტა უფრო ადრე იწყებენ. გააჩნია ბავშვი 8 წელი, იმიტომ რომ კოორდინაცია ჭირდება ძალიან ბევრი ხელების, ფეხების, ყველაფერი ცალ-ცალკე სხვადასხვა რაღაც საკეთებს, ამიტომ 8 წელი ჩვენთვის იდეალური ასაკია. დები, რაღაცა უჩვეულოდ, ჩემთვის უჩვეულოდ, რა თქმა უნდა, ყველა ნავიმა ერთად მოიყარა თავი. ჯასთან არის დაკავშირებული. სტარტი აიღეს. ახლა კიდევ ერთი. ახლა აიღეს სტარტი კიდევ ერთი და აი ძალიან ახლა უნდა მოუცილდეთ, თორე უნდა მოუცილდეთ აუცილებლად, თორე არ გაგვიბრაზდნენ. ხო, აი ახლა აიღეს ოპტიმისტებმა სტარტი. რამოდენიმე ძალიან კარგად ჩანს, ახლა უკვე გამოიკვეთა ლიდერები, თუმცა მთელი რბოლა წინანდ და რა თქმა უნდა ბევრი რაღაც შეიძლება სანამ ფინიშამდე მოვლენ. ახლა უახლოვდებით სარბოლო კომიტეტის ნავს, რომელიც იღებს სტარტს და ფინიშს და მასე არის სტაჩთა კოლეგია. და არ მინდა რომ გავცდეთ ბატონ გურამს აი ესეთ ექსტრემალურ პირობებში, გკითხავთ როგორ შეაფასებდით რბოლას? გადასარევად. აი თვალსა და ხელს შუა იზდებიან ბავშვები. ჩაცვალეს რომ ეს არის მათთვის აი ხუთი თვის ვარჯიში. ფოთიდან გახლავთ წარმოშობით ბატონი ჯუმბერტ სომაია, რომელმაც იახტა ფაზისით მსოფლიოს შემოუარა. ეგრეა. როგორ იყო, მაინც უნდა გაგახსენოთ. 99 წელს ავიღეთ ჩვენ სტარტი და 90-ში დავამთავრეთ. Ну, ეგ ისეთი დიდი ისტორია, ამაზე ორი სიტყვით ვერაფერს ვერ იტყვით, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე მინდა გითხრათ, რომ აი ეს დღეს, აი იმ სიტუაციაში, სადაც მიყოფები, ეგ არის საქართველოს მომავალი ხვალინდელი დღე. ვინ როგორ შეაფასეს საჯებმა, ამას უკვე დაჯილდოების ცერემონიალზე გავიგებთ, რომელსაც რა თქმა უნდა შემოგთავაზებთ. გულებს ხოთ რომ გაგვიზიაროთ ხო ემოციები? ტასო რა სიტყვი? ძალიან მიხარია რომ გავედი. კი, მაგრამ შემეძლო ბევრის რომ საერთოდ პირველზე გავსულიყავ, მაგრამ გოგოებში ცუდიც არა რომ გავედი პირველზე, მაგრამ მიხარია ძალიან. ოპტიმისტებში გაიმარჯვე, მაგრამ მაქსიმალისტიც ყოფილხარ. ეხა ნიკოლოს მინდა ვკითხო, ერთნაირად გიხარია თუ არა ყველა საპრიზო ადგილი? პირველი, მეორე, მესამე? კი, მაგრამ აი მეოთხეზე ცოტათი შევჭედა. მოდით, მაშინ დავდგმეთ პირველი ადგილები და ახეთ მეღარიტავს ბავშვი ამდენ ჯილდოს. მოკლედ, ჩვენც მაქსიმალურ გამარჯვებებს გისურვებთ და რა თქმა უნდა, ბედნიერ დღეს. მადლობა რომ გვიყურეთ.